ხელოვნების ნიმუშის შეფასება ერთ კონკრეტულ დროში არ სრულდება. ანუ საკითხავია, გაუძლებს თუ არა დროს. როგორც ხელოვნებად ვწოდნე, ვენტური განმარტავდა, უნდა გავიგოთ ხელოვნების ორი მხარე, ის მარადიული, რითაც მუდამ დარჩება, და ის თავეჭდილება, რასაც იგი თავის თანამედროვეებზე ტოვებს. Როგორია მხატვარი ილო პატაშური თანამედროვეთა თვალით? Და საერთოდ, ჩანს თუ არა არსებულ ჩვენთვის მოცემულ დროში მარადიული? Გავს თუ არა ამ შემთხვევაში ხელოვანი თავის ქმნილებას, ანუ ბიოგრაფია შემოქმედებას? აქ მიყვარს ძალიან დაჯდომა ჩემი სახლის წინ ეზოს წინ, სადაც გამოფენილი მაქ ჩემი დიდი წინაპრების ნივთები, საგნები. Сибереше ке цода шевеше гвинис мас, маграм цода миқорс хом мегобртан гвинис далевас да симгара цода шемизле мида могахсано. Шедихар сагамофено дарбаши да кечвенеба ром ферта каришхали дагеджаха. Цэрс мераб кокочашвили. Эс ило падашури самқароа. მნიშვნელობა არ აქვს პეიზაჟია, პორტრეტია, მხატვრის სულიერი სამყაროს ბრუნვა თუ კოსმიური ორონტრიალი. ეს ფერთა უწყვეტი შეჯახება და ჰარმონიისკენ სწრაფვა. ეს არის ის, რასაც ჩვენ ადამიანები ცხოვრებას, სიცოცხლეს ვეძახით, პირველ ამოსუნთქვიდან ბოლო ამოსუნთქვამდე. ეს ის მუდმივი ბრძოლა, რომელსაც სამყარო, კაცობრიობა, ჩვენი ქვეყანა, ჩვენ ქართველები ყოველდღე ვეწირებით ჰარმონიის მისაღწევად. ...1966 წელს დაამთავრა სამხატვრო აკადემია. უშა ჯაფარიძე იყო ღმერთმა განათლოს კათედრაზე გამგებ წყენვალე პიროვნება, ყველასათვის სათაყვანებელი მხატვარი. Და როდესაც უკვე მეექვსე კურსზე გადავედით, გვითხრეს, რომ ესკიზები შექმნერითო დიპლომისათვისო, რომ კათედრამო განიხილოსო, განვიხილავთო ჩვენო და მოამზადეთო თანამედროვე თემაზე და. თანამედროვე თემაზე სხვადასხვა კი მქონდა ნახატები, მაგრამ იმ პერიოდში კონსტანტინე გამსახურდიას მიერ დაიბეჭდა ტეტრალოგია დავით აღმაშენებელ დიდგორზე. გადამწყვეტე, რომ მომეწონეს ჩვენი ისტორიული წარსული შესანიშნავი გმირობა დავით აღმაშენებელისა და ძლევაის საკვირველი ეს საოცრება. Და დავიწყე ამ თემაზე მუშაობა, გავაკეთე ესკიზები, როგორც სხვებმა. კათედრა კვირაში იმართებოდა ერთხელ, კათედრის ხდომა, და წარმოდგინე ესკიზები. დამიწონეს მე ესკიზები. Ერთი ესკიზი, ორი, ბევრი ვარ ვილაპარაკო, შვიდი თუ რვა ჯერ ესკიზები რომ გავაკეთე, არც ერთხელ
არ მოეწონა კათედრას და ცხონებულ ბატონ უშა ჯაფარიძეს, რომელიც კათედრის გამგე იყო და მითხრა, რომ შვილო, მოდი, ეგ თემა ძალიან რთული არისო, მაგასო შენო ვერ გააკეთებო და ჯობიაო, რომ მაგალ თანამედროვე თემა გააკეთო. აი მაგალითადო, ეთერი სოლომონიამო ახლა მიიღო სოციალისტური შრომის გმირის ორდენიო, ხო და აბრეშუმის ფაბრიკაში მუშაობსა და იმის იქ მიდიო, ან მიგიწერმეო და იმისი პორტრეტი გააკეთეო. ან ასფალტის დაგებაო თბილისშიო. Та сулацо ткантам тюлет шарсо карман гагадзео эсэсо социалистури шромис гмиярисо да аек сами моменти да сами дано эртерти аерче ромелт шен гедао георги сагадзе фильми ром гамовита ай омис периодши тин самломес периодши мамам софлидан тасанаурамде сарис 8 километр цамомиқвана ро георги сагадзезе фильмо шило цамодио ვიცი რომ ძალიან გაგახარდებაო და წამოვიყვანა იქედან. მაშინ სკოლის მოსწავლე ვარ, მე პატარა ვარ და ნახე აი ეს ბრძოლა. Ай имис мере ის რომ ნახე უფრო მეტად გამიტანსა ისტორიულმა თემამ. მე აკადემიის რექტორმა აპოლონ ქუთათელაძემ დამიბარა და მითხრა რომ რაშრები ყოველს დაუმტკიცეს და შე რატო არ გიმტკიცებო და მე ვთხარი ბატონო აპოლონ არ მოწონთ ეს ჩემი ესკიზები. აბა მაჩვენეო ვაჩვენე, 10 მეტი მქონდა გაკეთებული. ამ ხელოსნობებს. ხო და კარგიო, ერთი 5-6 ნამუშევარი ავარჩიოთ, ამირჩია თვითონ და კონსტანტინე გამსახურდია ჩვენი მეგობარი არისო და რახან შენო დიდიქოზის ბრძოლა გინდა რომ გააკეთო, ამ ნამუშევრებითო წერილსაცო გაგატანო და წერილი დამიწერა კონსტანტინე ჩვენო მეგობრები ვართ. წავედი, მივედი კოლხურ კოშკში. Გამოვიდა ქალბატონი, ულამაზესი ქალბატონი თუნე მეუღლე ყოფილა. ნაგრებას შელოდა, მე ვთხარი ბატონ კონსტანტინესთან მეთქი, მოვედი მეთქი, აი ამიტომ. კარგიო, მობრძანდიო და დაბრძანდია გერაქო. ამასობაში გაიღო მარცხენა მხრიდან კარები და გამოვიდა კონსტანტინე გამსახვრდა, იქ შევხვდი პირველად დასიახლოს. ბუნებრივია მივესალმე. არ მითხრა მან, როცა ვუთხარი გამარჯობა ბატონო კონსტანტინე და გამომიწოდა ხელი, ჩამოართვი ხელი და გაგიმარჯოსო კი არ მითხრა. რა გაგჭირებია ყმაწვილო? არაფერი მითხარი ბატონო კონსტანტინე, თქვენ თქვენ ხატვარულმეთქი აქად აქ ვწავლობ, ასე ამადამ თემაზე მუშაობ. გამიძღვა წინ სანამ მივიდოდა თავის სკამთან. Წინ დიდი მაგიდა იყო, საკონდერტ 3 მეტრას ზედელაგა წიგნები, სხვადასხვა წიგნები გადაშლილი. ხელს უკვე მოუკიდებდი და უკვე მივხვდი, რომ ესა მისი სამუშაო ოთახი. მისი სკამი, სადაც სადაც ვთქვათ, ის ჩდება ხოლმე და იწყებს მუშაობა, უკან მას ჰქონდა სვეტიცხოვლის ფერადი ფოტო, დიდი ფოტო გადადებული. ხო და ასე მივყვები და მერე მომხედა თიული ხარო და კი მეთქი თიული ვარ. შეჩერდა, შემომხედა და მერე მხარზე, აი მარცხენა მხარზე დამარტყა ხელი. მერე ყმაწვილო, ჩოხა რატომ არ გაცვიალო თიული რო ხარო? გამიკვირდა და თან გამეხარდა. ჩოხა ჩაიცვიო, გამიცხა დაჟდა. მერე უკვე დავიწყა ცოლ ვაჩვენი ესკიზები. ბევრი დარიგებო მომცა, რჩევო მომცა, ასე ხედავდა სურათში, როგორ გორიზონტიდან ყოფილიყო ნამუშევარი დაბალ გორიზონტზე. ერთი სიტყვით, კონსტანტინე გამსახურდიამ და აპოლონ ქუთათელაძემ ეს ყველაფერი გზაზე დამოყენეს, დავიწყე მუშაობა და ბოლო დღე არის ესკიზების დამტკიცების. თუ არა, უნდა დამტოვო მეხუთე კურსზე.
გავაკეთე როგორც აპოლონმა და კონსტანტინემ გამსახურებმა როგორც მითხრა, რომ დაბალი გორიზონტი მოხდებაო და კონსტანტინემ მითხრა, რომ ხმალიო ხელში დააჭერინე მეფესო და თან აღმართოსო მაღლა ხმალიო, რომ ჩვენ მეორე დიდ გორი გველოდება კიდე წინო. Yak, momentum esmisi natkabı. Ta tam esit kabı. Çota tonşi at evli mitra da gamsi prebuli davşi bir davil. Otkşer yok abi ta bolos rıncat amovedi. Apo titon mitra. Rom. Ta tsviz drosu. Uyeçola do movalu. Ta da gestere bito ta tsvazedu. Bir andam rıncat mitra rom. Ara şulu ara nuta xolu. გავიკეთე ქირითა ცხოვრობო თბილისში მშობლებიო სოფელში ყოფილიანო ეს მიტყვი ძალიან რომ საიდან იკითხეს თუ რა იყო ეს ვერ გეტყვი მაგას და კარგი ვახშამი გვაქვსო და დამზადდეს კამზადო და აი როგორც კარგმა დედამ რომ მიიქას ასე მომკიდა ხელ ესე მიმეკარა გულზად ღმერთმა გაანათლოს გაიგეს სულ ყველამ რომ Konstantin onda moviydes da destros datsvas kayıko akademis katedram Rome Konstantin kapsakurdesan vikavi da Rome utane adrindeli datsonebuli eskizebi çemi es 4 salis iqo da es akhali kide iqo didi arapitar iqo gansqveba da mere katedram da sxvelmats ra kargia qochagilo ra niche ra kay eskizebia batono ushara Arda ki taumdu ki sot, taumdu ki sot. Ne dge var çemi namuşevriz gördü, surati didi yarız 4 metre ak sigrze, da 2 metre nakhe var simaglı. Sakın didi surati var. Apolloni Kutadeladze pekzadı gazda tıkva. Ne o, çönü guakho, şidak anoniyo, Rom, niç eri vinz aris, kargi, kanatlebuli, ağzırdili, da, asa sot kueno, Bizi pedagoga bir akıtsan da bito. Markus'u sürüldü de minde tükeri şabuk tavazıdı. İlo pata şürüyor, tavuk da o takademesi laborantı da da yumuşağı sak çöntanı. Tam Martla sesi muhtan, tam tavası da Davit Ekmuşağı var. Ormotsi teli, patonebo, vimuşağı, ikme, Ferseris katedrası da mukavs, araçoğlu öbürü, ağızlı dilim hatırıbı da çoğuyla ferserim hatırıbı. İlya Bataşuri საინტერესო არა როგორც კარგი აკადემისტი მხატვარი, რომელიც ფლობს ყველა პროფესიულ საშუალებას, რაც ყველა მხატვრისთვის საჭიროა, არამედ თან დაყოლილ შინაგან ხმას, იმ შინაგან აუცილებლობას, რომლის შემდეგ იწყება დიდი მხატვრობა. ელგუჯი ამაშუკელი. Madlaba upals, ak vart, ik sadac geniosi ცხოვრობს. Albat განწყობა ara upro simartlia. Ეს რაც მე ვნახე, ეს გამუნჯებს ხმის ამოღების ნებასაც არ გაძლევს. Ეს არის ჩემი სამშობლო. Რეზო ამაშუკელი. Ak davibade mi? Ak avizarde. Ak didi sopeli yok, tutmadı kabul yok, pada şöyle bir. Ak, ekla pakti uğradı. Ori saklı kaldı gaz pekse, ori saklı. Tatkabiti skola yıko. Akıdan arı 3 kilometre skolamdı. Zantar zapulşu müvdiyodit, müvdiyodit tekrit musavlayabı. Arşeyizle bu da dage güyana kakvetilzedi. Musaklı basa kaptara zeyebs, pataşı rebs, kervali zeyebs.
Paratashilovs ertibari ძალიან უყვარდა და აი აქ ვიზრდებოდი მე. დაამთავრა დაწყებითი სკოლა. მე ფასანაურში მამამ წამიყვანა იქ საშუალო სკოლა იყო. Და იქიდან მიხდებოდა ხოლმე სანამ დაამთავრებდი საშუალო სკოლას ფეხით სიარული. Akıdan çemi saklıdan yıkamdı aris, pasanavramdı aris, 7 kilometre nakhe var. Kovel dilit, kakutilize midi oldu, moldi oldu. Dagüene barşı edilip oldu, kakutilize kopili bu. Ormuzlar vatseliya, tazıqa bitti skolidan, kamo edildi başlamıydı, moldi var saklısken. Çantaşı mitruğa cegne bizde, sakatavi, რვეულიც რომლებიც მასავლელმა ჩვენ მოსავლებს დაგვირიგა და ამ სახალხო რვეულზე მქონდა მე ნახატები და გზადაგზა ამ თოლში თოვლიყო გზებზე ვკოლტრიალობთ და დაახლოებით 1 კილომეტრი გზა რო გამოვიარე იქ დავინახე გავიხედე იქეთ მარცხენა მხარეს და წარმოსადგენი პიროვნება ცილინდრი ახურავს თავზე ზის სკამზე და ხატავს ჩვენი ჩემი სოფლელი ქალის მეწყინა ჭიკაძის პორტრეტს. ეს ქალები ამ ცვილ დღეზე იქ იყვნენ შეგროვებული კოლექტივის ფერმის შენობის წინ და მზეს ეთფუნებოდნენ. Და თან ამ ულამაზეს ქალს ხატავდა ეს მხატვარი. სხვა ბავშვებმა ყურადღება არ მიაქციეს და ერთი 30 მეტროთი პატარა ბილიკი მიდიოდა ამ თოვლში და გადაუხვედა მივედი მე. შემოქმედ ადამიანს, საიდან ჰოსდის იმპულსი, საიდან იწყება ეს იმპულსი. თუ ილია პატაშორის ცხოვრებას გადავავლებთ თვალს, რასაკვირველია ეს საწყისი ბავშვობაში უნდა ვეძებოთ. როდესაც პატარა ბიჭი სოფელ ხევშაში სკოლიდან ბრუნდებოდა და იქ ერთ მხატვარს, რომელსაც მოლბერტი ჰქონდა გაშლილი და მის მუშაობას შეხედა, მოიხედა მხატვარმა და ნახა ეს პატარა ბიჭი საოცარი თვალებით მიჩერებოდა იმ ნაშრომს, რომელსაც ის ქმნიდა. იგრძნობა მხატვარმა და მე ეს გამიკვირდა, რომ ნახატი ისე გავდა, ვისაც ხატავდა იმას, რომ განცვიფრებული დავრჩინა ამ მხატვრისაგან, როგორ დაამგზავსე ასე ზუსტად. მივედი იგრძნობა მხატვარმა და მომხედა. რაო ბიჭიკო, გიყვანს ხატვაო? მე ვცხარი დიახმეთქი და ნახატები გაქო ჩანთაშიო და დიახმეთქი მაქს. ხო, აბა ნახატები მაჩვენეო და ავდექი და ჩანთაში თოვლი ჩამოყრიყო კოტრელობაში იმას. და ეს რვეული, სახალხო რვეული თოვლით იყო სავსე და ვერ წყავა ესე. ხო და მხატვარმა თან მიმხედე და მითხრა, მომეც შილო არაფერ არ უშავს. დაათვალიერა ნახატები, მომხედა და მითხრა, ყოჩო ხშენ შილო. ილოს ხატვარო უყვარდა, იქიდანაც ჩანს, რომ მთელი სახლის კედლები ნახშირით ჰქონდა დახატული და ნახშირი მუდამ დედას შეკერილ აბგაში ედო. დავემშვიდობე, მადლობა უთხარი ბუნებრივად და მოსარწახვედაო. აიღო და 12 სახატავი რეოლი მაჩუქა და სამი ფანქარი და მითხრა, რომ აი ამ ფანქრითო და ამ ფურცლებზე ხატე ხოლმეო. რომ წამოვედი მოსახვე ვიყო და მივიხედე ამ ხატისკენ, იხარო და ასე რომ შემახო და ფეხს აიდგა და იქიდან მიღიმოდა მე. შემდეგ ილომ რასაკვირველია ჩააბარა სამხატვრო აკადემიაში და სწორედ მაშინ გაიგო, მაშინ იცნო ის კაცი, ვინც მის სოფელში ხევშაში რაღაც ნახატს ქმნიდა, ნატურიდან ხატავდა. და ეს მხატვარი გახლდათ ლადო გუდიაშვილი, არც მეტი არც ნაკლები. მესამე კურსზე ვიყავი და მასებელმა გვითხრა, რომ წამობავშვებო, ახლა ჩვენი ცნობილი მხატვრის ლადო გუდიაშვილის პერსონალური გამოფენა არისო
ეროვნულ გალერეაში ვარ და დავად თვალერეთო და წავედი მე გავყევი რომ შევედით მთელ ეს დარბაზები იატაკიდან ჭერამდე იყო სავსელა მშევრებით ვათვალერებ ამ კედლებს და ჩემი სოფლელის ქალის პორტრეტი რა დავინახე მეწნაჭე ქალის და გამეხარდა ძალიან ვაი ვაი მივედი უფრო ახლოს წავიკითხე მეწნაჭე ქალის პორტრეტი მერე გავარდი გარეთ ახლა ვინმე დღეს ვინ არის ამის ავტორი გავარდი გარეთ და კიბებს აკეთებს იყო გაკრული ხოლმე ვინმე სადაც იყო ავტორი ვინც ღებულობს მონაწილეობას გამოფენაზე მათი გვარი და ლადო გუდიაშვილის პერსონალური გამოფენა დედა ვიფთვი რომ ეს ის მხატვარია მე რო შემაქო გავიგე სახლი საცხოვრობდა მივედი ზარი უნდა მივცე და დავიხე უკან კიდე უნდა დავრეკო და წამოვედი მოედი სიმ სახლში ვერ დავრეკე არ ვიცი მცხენოდა თუ რა იყო მესამედ რო წავედი და რო დავრეკე გამოვიდა კარგაღო ქალმა შაკრული წარბები აქვს ხო და რაგნებავ შულოო და მე ვთხარი აკადემიაში ვეთქებ სწავლობ ხატვარი მართლიასა და ხატო ლადო სამეთქი მოვედი და მერე ვისა კარგი შულო მომზანდიო მოდიო ხრებს მომხვევა ხელი და ასე წამიყვანა სახლისკენ და იქ შევხვდი ლადო გუდიაშვილს პირველ უშუალოდ მაგდასთან ვსხედვართ და უყვები ლადოს ბატონ ლადო თქვენ ჩემ სოფელში ყავით და სახე და თვალები ლაპარაკობს ვერ მიცნო ხევშაშიო მეო ვიყავიო და ვერ იხსენებს ახლა ახლა ღალატი ვარ ხო მერე რომ მეუთხარი თქვენ მეთქი ჩემი ნახატები მეთქი ნახეთ და თოვლი მეთქი ჩამოყრიყო ჩანთაში მეთქი და სულიყო მეთქი ნახატები დასრულებული ნახშირით ნახატები ნახშირით ბაში ნახშირით ხატავდი აი კედლებზე აი დიდი ქვები როარ მოვიდა და წვიმა ჩამორეცხავდა აიმებს და ორ დღეს ისევ დავიწყალდი ხატვას ასეთ ნახატები იყო იმ რეულზე ხო და შენის შვილი ხარო ხარო ჩანთას რო ვერტყავდა თოვლო კაცა მოყარა ჩემწინო დიახმეთქისა ვარ და მერე გახსნა თვალები და მერე როგორც მართლა მშობელი მამა ისე დამეწყო საუბარი და ძალიან ბევრჯერ არ ვიცი ალბათ ერთი 20-30-მდე მაინც ვარ ნამყოფი ქართული ფერწერის დიდი ოსტატს, შვენიერების და სილამაზის თაყვანისმცემელს, კეთილი გულის ადამიანს, ბწყინვალე მოქალაქეს, ძვირფას ილო პატაშურს, ეს პატარა სახსოვარი ჩემგან. გისურვებთ ბედნიერებას, დიდ გამარჯვებებს ცხოვრებაში და შემოქმედებაში. სიყვარულით, ლადო გუდიაშვილი. თავარ თვისებას გამოვყოფდი მის შემოქმედებიდან. ეს არის კოლორიტული სმენა. ეს კაცი სანამ ფერად გარდაქმნის ყველაფერს, ტილოზე ფერად ლაქებს და წყობს, მანამდე ისმენს, ესმის მას, გრძნობს ფერის მუსიკასაც და ფერის სიტყვასაც. შედევრი ილია პატაშურისა. ეს არის დედის პორტრეტი. სხვათა შორის არსებობს ამ თემაზე შექმნილი ორი დიდი შედევრი: დავით კაკაბაძის იმერეთი დედის ფიქრები და ბატონი უჩა ჯაფარიძის დედის პორტრეტი. ილია პატაშურის ეს პორტრეტი გვერდში ამოუდგა ამ შედევრებს და ადამიანმა, მხატვარმა შექმნა ახალი
ფასეულობა ჩადის ღრმად საკუთარი დედის სულში და მთელ სატკივარს განჭრეთს იქიდან. აი ვისაც ქონია ბედნიერება, ენახა ეს საოცრება, არ შეიძლებოდა, არ გახსენებოდა ერთ-ერთი ნიჭიერი პოეტის ლექსი და პაპის ხელებს დაუყურებ კრძალვით, ვით საქართველოს პირვანდელ რუკას. მიუხედავად იმისა, რომ თავისი ცხოვრების უმთავრესი დრო მან მეოცე საუკუნეში გაატარა, თავისი მნიშვნელობით ის 21 საუკუნის მხატვარია. როდესაც იდეას ფერით გრძნობთ ჩვენ და ასე აღვიქვამთ, როდესაც ფერწერული ქსოვილი მასალა არის ძალიან აქტუალური და იმდენად წინ მოდის ეს მასალა, რომ იკარგება ფორმა, რაც ესეთი ხელშესახები იყო ჩედერბით ადრეული ხანის ნამუშევრებში. 2000 წლების დასაწყისიდან ეს ევოლუცია ამ განზოგადებული პირობითი მეტყველებისადმი უფრო თვალშისაცემი ხდება, ქმნის საოცარ ნამუშევრებს, სადაც ეს გამომსახველობა, ფერითი გამომსახველობა, თავის მწერლს აღწევს ალბათ. ალბათ ამის სიქით რაღა უნდა ითქვას, გამოიხატოს, მაქსიმუმს აკეთებს. ეს განსაკუთრებით თვალშისაცემია იმ ციკლში, რომელიც ასე სიღრმისეულად მიმაჩნია ბატონ ილიას შემოქმედებაში და არა მხოლოდ მე, ესეთი ღერძული თვისებების მატარებელია. ეს არის სოფლის თემა, მთის სოფლის თემა, რომელიც განსაკუთრებით ბოლო წლებში ბატონმა ილიამ ესეთი განზოგადებული ნაჯერი მეტაფორის სიმაღლემდე აიყვანა, როგორც ხატი აბსოლუტთან მიახლოებისა, რომელიც ერთდროულად ძალიან პირადულია და ამავე დროს განზოგადების ძალიან დიდ ხარისხს ატარებს. ეს არ არის მხოლოდ ბატონ ილიას სოფელი, მისი პირადი ყრმობის განცდა, ეს ჩვენ ყველას გვეხება. დედაჩემი მეუბნება, აქ სამი დღის წინათ შვილო დათვი მოვიდა და მერე მეთქე აბარო გეუბნებოდი, რომ თბილისში წამოდი. ნახენ, არ შემეშინდაო, გულადი ქალი იყო. და რა იყო მეთქი, როგორ იყო? აგეთ წერო ვაშლი არის, რომ ვაშლი ეჯდაო, ბაღლა იყო ასულიო და შემოდგომა იყო და ვაშლსა ჭამდაო. ხო, და რო გავიგე ხმაურზეო ამ ვაშლის იმაზეო და ხელის ლამფა თუ მეენთო, ნავთის ლამფა, წამოვდექეო, უშე პატრონ ამოწყედილო და ეს ლამფა ვესროლეო და ეს ჩამორდა იქიდანო ეს დათვი და გაიქცა წავიდაო და მერეო პატარა ბელი ჰყავდა მოყვანილი, ესესთან გაყვა უკანო. და მეოთხარი ასეთ პირობებში ხარ და ეხლა მეც გაუშვებდა წაიგონო, არა, არ წამოვალო. ესეთი ქალი იყო, ძალიან მშრომელი, ძალიან ქულადი. ჩემ ბავშვობაში აქ 80-მდე კომბლი ცხოვრობდა და მათი შვილები. აი დღეს მაგალითად, ეხლა აქ რო ვარ მე, 4 კომბლი ღარის. ამ 4 კომბლიდან ერთი მოხუცებული ქალია, ქვრივი ქალია, ქმარი აღარ აყავს და 3 კომბლია, სასა ბებრები არიან და აქ არიან ზამთარ, ზაფხულს და ამ 3 სახლიდან ამოდის კომბლი, რომ ზამთარში აქ არის სიცოცხლე. ასე დამთავრდა სოფელი ხევშის თავდება სოფელი ხევშის არსებობა, რაც ჩემთვის არის ძალიან გულსადკენი და დამაფიქრებელი. ილია პატაშური და მისი ფერწერა ძალიან გვანან ერთმანეთს, ორივე გამჭვირვალეა და ნათელია. ილიას პეიზაჟებში უზუსტესი ზღვარია რეალობისა, ნატურასა და აბსტრაქციას შორის.
ქმნის ის ახლა უფრო ძაფრ რეალობას, პატაშურის რეალობას. Ილია ზუსტად აფიქსირებს ქართული ბუნების ერთთავისებურებას, მის მომენტალურ ცვალებადობას, როდესაც ელვისებურად იცვლება გარემო, განწყობილება, კოლორისტიკა. Ილიას მხატვრობა არის მხატვრობა კაცისა, რომელიც არამხოლოდ დიდი პროფესიონალია, არამედ თავდავიწყებით უყვარს თავისი ქვეყანა. ვახტანგ დავითაია. Მისი შემოქმედებითი კრედო აქედან გამომდინარეობს, მისი ეროვნული თვისებებიდან გამომდინარეობს. Ეს არის მაღალი კულტურის ადამიანი, წრფელი ადამიანი, რომელიც ასეთივე ძალიან მაღალ კულტურის ნამუშევრებს წარმოგვიდგენს. Ეს დიდბუნოვანება, რაც მას ახასიათებს ბატონილოს, ძალიან საგრძნობია მისავე ნამუშევრებში. ვინაიდან მე შვილიშვილი შევეძინა, Vasilis şöyle Luka. Araçlı bir zaten kargı şöyle kapsana solus babamız. Ho akçam tam dedem bizde mama bizde kamuh kaldı. O sayı ko otke kutu telisa, ekutu telisa. Tam biz sakılız et. Kavakete ilk patara otake. Da ilk tavatere ki davat. Karab zatere tavze, karab tavze. Luka's otake. Та ухаре хомен мети дехсас лукас ის არის პაპისმერი გაკეთებული სახლი. ოთახი ჩემ ბაჩუკა აბა მეზრდება. კარგი შვილი შვილი. ხო. აუსულო საჭირო რომ ხატვას უნდა ქონდეს თუ ეს პატარა ოთახი და ორი პატარა ოთახია. ერთი სტუმრების ის მაქრო ჩამოდიან აქეთ სტუმრები და მეორეში მე ვმუშაობ. პალეტრა იქ მიდგას, საღებავები იქ მაქ და ხატა რაც მინდა როგორც მინდა და რანაირადაც მინდა ვაკეთებ ამ ლამაზ ბუნებას, ამ ლამაზ ცხოვრებას ვიხსენებ ადრინდელ წლებს, აქლო ბავშვები ვიყავით და დავრბოდით. ვუყურებ ამ ლამაზ ყვავილებს, მთებს, ამ ბუნებას და ბედნიერი ვარ, აი თუნდაც დღესაც რა ქროვარ, ბედნიერი. ბობოქარობ ზეაღმტაცად, ფუნჯის ნაცვლად, ხევისბერის ხმალს იქნევდე თითქოს, ამიტომაც მონაგები შენი ესე შუბლის ცვართან გულზე სისხლსაც ითხოვს, უშურველად ისიც მოდის, მომდინარობს, წინაპართა სულთა თანად წილობს, საქართველოს მეწამული დროშის დარი ძარღვებივით ეფინება ტილოს. ბატონ ილოსთან სტუმრობის შემდეგ დაიწერა ეს ლექსი. ასეთი ფერები აქვთ ჩამუქებულ ღრუბლებს. არაგვის ხელვარე სვირთებს. Ankara წყაროებს და რა თქმა უნდა დინარის პირას მოლაპლაპე ქვებს და ჩამრუმებულ ციხის კონგურებს. როგორია და ესეთი მითოსური არქეტიპული ხატები, როგორც მთის შვილის ცნობიერებაში, ძალიან ამოტივტივდა ბოლო წლების ტილოებზე. Მთა, როგორც ესეთი დიდი მითოსი, ამ მითოლოგემებზე ცხოვრობს და ამით სუნთქავს, იცით, მას არ დაუტოვებია მთა რეალურად. დღემდე მილტვის ხევშისკენ, ის დღემდე იქ არის. მას სჭირდება, როგორც მორალური, ეთიკური საყრდენი ამ დღევანდელ ცხოვრებაში. Როგორც თავად აღნიშნავს, არერთხელ დარჩენილა იმედ გაცრუებული. ბატონო ილია, თქვენ ბრძანდებით ჩვენი დროის ფრიად გამორჩეული და ნიჭიერი მხატვარი. თქვენი ფუნჯი ქმნის იმ ახალ რეალობას, ფერთა იმ სისავსეს, რომლის ზიარებასაც მრავალნი ესწრაფვიან.
ღმერთმა დაგლოცოთ და მოგანიჯოთ მრავალჟამიერი ღვთისათნო ცხოვრებისა. პატივისცემით ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. ასაკი რომ მომეძალა, ვიფიქრე რომ რაღაცა მინდა გავაკეთო, რომ დავუტოვო სოფელს. ოდა მერე ჩავედი ჩემი მშობლებს ასარიან დასაფლავებულნი და ეგ არის ჩვენი ხევშის საგვარეულო სასაფლავო. მივედიქ დავათვალე ადგილი, ავარჩიე ადგილი, ხო და იქ დავიწყებ ამ ეკლესიის მშენებლობა. მაგისტრიმ ჩემი მეუღლე დავასაფლავე, გვერდზე მშობლებია დასაფლავებული, შიგნით ფრესკა მაქვს აკეთებული. Mikhail Tavarangelozis, Preska. Ardai dardo, sikudilo, tavinu shagnan debisa, sukela tsarma valia, raz kvekanaze chen debisa, ukhilav zala batonovs, arari chen debisa. Kho, mekhla imas arvitsrov, davisim tkhmers mara, ეს რო ჩვენი კუთხის ამ კუთხიდან არის წამოსული და რახან წინაპრის ნათქომია ეს არა, ამიტომ ვიმეორებ. ჯოტო და მაზაჩვარი, რომელმაც პირველად საღება ვიხმარეს. ჯოტო და მაზაჩოს ფრესკები და ნამუშევრები არის, თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ ორი საუკუნით რენესანსი საქართველომ დაიწყო ვიდრე იტალიის ქვეყნებმა. ეს იცით თქვენ. მაგრამ ჩვენ სპარსელებისა და თურქებისა და იმათ შემოსევებმა თამარ მეფის შემდეგ ნელ-ნელა დაეცა საქართველო, მერე ყველაფერი განადგურდა. როგორ? უზარმაზარი ხელოვნება იყო შექმნილი პოეზიაშიც, მხატვრობაში და ჭედურობაში. ბეშქა და ბექა უპირისპირდება და კიდე სხვა რომ არიან, ისინი ძალიან კარგად ჩანან, თუ რა დონეზე არის მათი დონე იმ პერიოდში აყვანილი. მაშინ ევროპას ეძინა, ხმამაღლა ვამბობ, ეს ისტორიიდან ვიცივე. ევროპის ქვეყნებმა ნელ-ნელა განვითარდნენ და ლეონარდო, მიქელანჯელო, კიდე სხვები და სხვები კიდე, მათ თავიანთი სკოლები შექმნეს. არის იტალიური სკოლა, არის გერმანული სკოლა არის. უამრავმა იზმმა გადაერა საქართველოს თავზე. პონტელიზმი, აბსტრაქციონიზმი, კუბიზმი, ალია, ბალია, რეალიზმი, გესმის? ახლა მეკითხებით, თქვენ ილო პალდაშვილო სადა ხარ? დიახ, აი ეს სკოლები რომ მაქვს ნახული, ვინაიდან ეს ყველაფერი ასე ხელის გულზე მიწყედავ, ხედავ. დიდია რუსთაველი, დიდია ვაჟა-ფშაველა. ფიროსმანი პირველად რომ ნახე, მაშინ უნდა დავინახე, რომ დიდია. ეხლა ილო პალდაშვილი რა უნდა ქნას და სა უნდა დაესადგურო ადგილი? რა მიმართულებით? თამაზე გადაუხვია რა?